გამარჯობათ. ინტერნეტ გამოცემა TS Press-ი. ვის გულშე მატკივრობთ? ის იქნება ახლა. ის იქნება, ის და ამა. ვინ შეხვდა დღეს არის ა? კერძოდ, მაჟორიტარი თქვენი რჩეული ვინ არის? ეგ არ ვიცი ახლა, ნამდვილად. ის თან არ ვიცი ნამდვილად. აჭი გავიგებთ ახლა. მაგარადგენენ და მაგარადგენენ იმას დაუჭერ ხარ. ოცნებიდან. Que era o que eu queria? Ah, este coletivo, cara, tu gasta a saída. Aus ne bleibt nur mal hier gehen. Ich muss mir die Gasse. Aber was ist das? Alle sind mal so. Das ist mir sehr gut. Wenn wir uns hier mal gehen. Aber bis Ko magram, kerzot mainz ai kongratulat. Vin aris tkveni majoritari rcheuli. Majoritari at vingi dati. Darcheli, darcheli, khuti kolo namodis. Ah, darcheli. Andia, vis gulshe matkiro. Izina. Darcheli dan. ახალგაზრდულ გუნდს და წარმომადგენელი ვინ გინდათ რომ იყოს თქვენგან? სუდიჯი? კი. ნერა ფორაი. ჩალენჯიკი წარმომადგენელი ვინ ხავთ? ჩალენჯი ხაში თქვენს ჩალენჯი ხელს ვის გულ შემატკივროთ? წარმომადგენელი. გოგა, გოგა. გუგლურ დევარ გოგა. ოცნება. გიმოხენანო ნაცემორი Candidati? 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 Ვის გულში მატკივრობთ ბატონებო? ვის გულში მატკივრობთ? წარმომადგენელი ვინ გინდათ იყოს თქვენ? ვის გულში მატკივრობთ, ვინ გინდათ რომ იყოს თქვენი წარმომადგენელი? ოცნების ხალხი ვართ, ოცნების და ვის გულში მატკივრობთ? სოფელი ჩვალერი. ერთად როგორ შეიკრიბეთ მერე ეს ხალხი? ერთიანობა საქართველოს საჭირო და იმიტომ შევედით. ერთად მუშაობთ ერთად? კი. არა, ზოგი ბავშვი, ზოგი ბავშვი მე სკოლის მასწავლებელი ვარ, ეს სხვადასხვა ბავშვის გამგეა. აა, ანუ ძირითადად მაინც განათლების სისტემის ხალხი. და ვის გულ შემატკივრობთ? შემატკივროს ფოთის მაჟორიტარი ვინც იქნება იმას. ჯერ არა ცნობილი არის. ვინც იქნება იმას. ოცნება. ყველაფერი გამიგეთა მაგან. გამიხნა, გამიტესა, გუნმა მომცა, სასუქე მომცა, ოპერაცია გამიგეთა, იქნა იმომცა. ხელფასი მაგ და ავიდო კაცი ამ შენ. ვის გულ შემატკივროთ? Tu sei du mal da. Ladonu? Schönta. Ah. Ich hatte so Probleme. Karge. Ara Archante. Ladonu.